ახლა გიორგი საუბრობდა იმაზე, რომ ევროსაბჭომო დაადასტურაო, რომ მიხეილ სააკაშვილი არის პუტინის პატიმარიო და აი საქართველოში განვითარება პირდაპირ არისო სააკაშვილის პატიმრობაზე მიბმულიო. თქვენ რას ფიქრობთ, როდესაც ისმენთ, რომ სააკაშვილზე ყოველდღიურად გვესმის განცხადებები, რომ მისი მდგომარეობა რომ გართულებული არის, რომ თუ სასწრაფოდ არ მოხდა მისი გადაყვანა შეიძლება ძალიან ბძიმე შედეგი მიიღოს ქვეყანამ. თქვენ აი რა შეგიძლიათ თქვათ აი ამ საკითხზე? პირველში მოგესალმებით. ხო, დიდი მადლობა რომ მაქვს საშუალება შენთან მოკვდეთ. Ამჯერ თბილისის სტუდიიდან გესაუბრო. მადლობა ასო. მოესალმები. მოწვეულ სტუმარს ასევე, ბატონ გიორგის. Და მოესალმები თქვენს სამს და მაყურებელს. პირველ რიგში მე ალბათ ვისურვებდი, რომ არ ვიცი ეს რაციონალური მოძრაობის, რა თქმა უნდა, მათი მთავარი მესიჯბოქსია, რომ მესიჯბოქსი მიხეილ სააკაშვილზე ვისაუბრო დღემდე, მაგრამ ევროსაბჭოს შევახსენებდი და მათ შორის რაციონალური მოძრაობასაც, რომ სულ ეხლა ხანს ორი დღის უკან ევროსაბჭოს ატომასაც გონია რომ არ გაუკეთებია არანაირი კაცრი განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ქალბატონი ევროსაბჭოს ვიცესპიკერი თუ არ ვცდები, რომელიც დააკავეს ეხლა ხანს კორუფციის ბელგიის პროკურატურამ 600,000 ოდენობის კორუფციული ბრალდები, მისი ადვოკატი გამოვიდა სულ ხანს ორი დღის უკანია და ბატონმა ადვოკატმა განაცხადა, რომ ქალბატონი, რომელიც იხდის საჯარს ბელგიის ციხეში, მისი პირობები არის უმძიმესი, კონკრეტულად ასახელებს, რომ მას არ აქვს შიგნით წესიერი გათბობა, ის იყინება, ეს ციტირებ მე ამას და შეგიძლიათ გადაამოწმოთ, ეს ხდება ევროკავშირის ყოფილ მაღალჩინოსთან დაკავშირებით და ევროპის ციხეში, ბელგიის ციხეში, ასევე მან თქვა, რომ მას უმძიმესი პირობები აქვს, აქვს ერთი დაბალ შუქზე განათებული ნატურა, და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უმძიმესი პირობები ჩამოაყალიბა ამ კაცმა. თუმცა ევროსაბჭოდან, ევროსაბჭოს არც ერთი მისი ან კოლეგის, ან რომელიმე ორგანიზაციის, ან რომელიმე, არ ვიცი, ლობისტი არ ყავდა ახლა ამ ქალბატონს, კაცო მიხეილ სააკაშვილს ყავდა ლობისტი და სადღაც ეს სწორიც იყო, იმიტომ რომ ლობიზმი ეს არ არის, უდედა უნდა ყავდეთ. ვერ ხვდები, ესე იგი ევროსაბჭოს, ანუ კიდე ეს მიხეილ სააკაშვილი უფრო იმაზე მეტად აინტერესებს და მისი უფლებები, თუ აგერ ევროსაბჭოს მაღალი რანგის ყოფილი თანამდებობის პირი, რომელიც დღეს უძიმე სიტუაციაში. ვახო, შენ რო არ გეკონოს რომ და დარწმუნებული ვარ ეს ინფორმაცია უმალვე იქნება ცნობილი, შეგიძლია ჩვენ საერთო მეგობარს, იგივე გიორგი ბოკაძე, რომელსაც საკუთარი ბლოგები აქვს საფრანგეთიდან, იცი რომ ის ხოროც კალაგლიში, რომელიც არის მოსაზღვრე, ეს არის მიდაპირე ინფორმაცია. ეხლა მე როგორ არ თქვა და ან როგორ არ ვიფიქრო, რომ მიხეილ სააკაშვილზე ეს კვდება არ კვდება, ეს მისი დამბლადაცემული თუ სხვადასხვა დაავადებები როგორ დავიჯერო, რომ უფრო მნიშვნელოვანი ან რეალურია, ვიდრე თქვათ ევროსაბჭოში, ევროპის ციხეში ყოფილი ან მოქმედი მაღალჩინოსანი, რომ ციხეში. მე და ვერიჯერებ, რომ სააკაშვილი ძიმეთ არის. ვერიჯერებ, ხო, ხა, რამდენი უნდა დავიჯეროს ზღაპრების კიდე გიჯერა. ერთი, თავიდანვე მინდა ხარს გასვითხოვა, ხო? მე შეთან არ აღმოვიქოს ეთერში და ყველა ეთერში. მიუხედავად ჩემი დამოკიდებულებისა, პირადად სააკაშვილის მიმართ, რომლის დროსაც მე ვიყავი ორჯერ პოლიპატიმარი, რომელიც პირობებში ჩემი სახლი სტრასბურგში გამარჯვებულია და შენ კარგად ვიცი რომ სტრასბურგმა მე გამარჯვ მარტო რაღაც ჩემზე გამოძიების თავიდან დაწყება მოითხოვა და შეიძლება პირნათლა თქვა გამამართლა და მითუმეტეს მე არ ვარ მის მიმართ განწყობილი რევანშისტულად და არ ვისურვებ არავითარ შემთხვევაში რომ პოლიტპატიმას სააკაშვილი პატიმარი სააკაშვილის პირობები ან ჯანმრთელობა ან მისი სიცოცხლე იყოს რა თქმა უნდა ხერხი. ამას ეხლა ვაბობ მე ჩემი მისი დამოკიდებულება და თუმცა მის მიმართ თანაგზობა შეწოდება არ გამაჩნია, მაგრამ ჩვენ საუბრობთ ამდენი წელია, ერთი წელია კაცი ზის სააკაშვილის რაღაცა, არ ვიცი მე რომელ რაღაცა აბსურდულ რა ქვია დიაგნოზებზე, რომელ დიაგნოზებს არც ერთს არ დაუსვავს, არც ერთ მის ჩამოყვანს არ დაუსვავს, არც ერთ აქედან შეესო რეალური დიაგნოზი არავინ არ ვიცი. ჟურნალისტებმა, ჩვენ უცხო ადამიანებმა, მისმა მომხრეებმა არ იციან მისი დიაგნოზი და დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ ისევ სააკაშვილზე, როცა შენ გადაცემას ვახო განსაკუთრებით, იმიტომ რომ დიდი ისა უყურებს სხვა პატიმრებს, უყურებს სხვა პატიმრების შობლებს, უყურებს ძიმე დაავადების ხორის პატიმრებს, უყურებს საზოგადოებას და დღეს ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ იმაზე, კაცი რომელიც თურმე 5, 6, 7 დაავადება აქვს, ხან შიმშილობს, ხან ცუდად არის, ხან ავატარი, თურმე ამ დროს მისი რეპროდუქციული უნარი შესაჭურია და შვილებსაც აჩენს. ღმერთმა ყველა ბავშვი გააჩინოს ჯანმრთელი და ბედნიერი, მაგრამ ამის ფონზე ხახო თან ყდება კაცი და თან შვილებს აჭერდეს. მე უბრალოდ ვეუბნები, რომელ კინოზე უნდა ვილაპარაკოთ, რომელ სიურეალიზმზე უნდა ვილაპარაკოთ, რომელ ციბიზმზე უნდა ვილაპარაკოთ.
მე ამ შემთხვევაში ბატონ გიორგისთან მიცეთ ბატონ გიორგის არა მე მინდა გაიგოს ბატონ გიორგი პირადად მასთან დაკავშირებით მასთან მიცავს ახლა მესაუბარი ბატონ გიორგის მე ვიცი ზუსტად ბატონ გიორგის მე რომ ნაციონალურ მოძრაობაზე ვაპარაკობ მაშინ ამკას მე როგორც ვიცი არ ქონია შეხება თუმცა ახლა ვითხოვეთ რაღაცას მე ამკას რომელიც იმ პარტიაში იყო და რომელიც იმათი იდეოლოგიისა თავის დროზე როცა ეს კაცი გამოვიდა თუ არ ცნები და მელიაზე ფაქტები წარადგინა თურმე ეს კაცი ფიზიკურად დაუპირისპირდა ხო თქვენ ხართ ბატონო გიორგი რომ იცოდეთ სხვათა შორის ადამიანები სამართლებრივად მის მიმართ რაღაცა მეც გამიშვა ის რომ ეს კაცი აკეთებს საკუთარ უფიში წემეს ამ კაცმა ფოტო ანახა ვიდეო ანახა და მე ხო შეკო წარმოგიდგენია ხა ჩვენ რაზე უნდა ვილაპარაკო და მე მერაბჭიკაშვილმა რომელსაც ესეთი დამოკიდებულება მოგდა ვთქვი რატომაც მის მიმართ მისი პარტიის მიმართ იგი აქეთ თანასწორობად ამ დროს სააკაშოს უნდა ველაპარაკო გიორგისაც მეცეთ საშუალება გიორგი აი ახლაც მერაბი საუბრობდა რომ ვერ წარმოადგენს მიუხედავთ იმისა რომ თქვენ ისაუბრებთ რომ არსებობს სამედიცინო დასკვნები საერთაშორისო დასკვნები სააკაშოსთან დაკავშირებით რომ ის მძიმე და არის საზოგადოების ნაწილი თქვენ იცით რომ ერთი ნაწილი ითხოვს მის სასწრაფოდ გადაყვანას არსებობს მეორე ნაწილის პოზიციაც რომელიც ამბობს რომ ეს არის ტყუილი და სააკაშოსმა უნდა მოიხადოს სასჯელი რატომ არ წმუნდება საზოგადოება, რატომ ვერ არ წმუნდება საზოგადოებას, რომ სააკაშვილი მართლაც მძიმედ არის? პირველ რიგში არსებობს სამედიცინო დასკვნები, რომელიც გამოკლებაც ხდება სასამართლო პროცესში. თუ ბატონებს ნებისმიერ ნებისმიერ მოქალაქეს სურს, რომ გაიგოს რეალურად მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ, შეუძლია მარტივად დაესწროს ამ სასამართლოს ან მოუსმინოს და უფრო კვალიფიციურად გაიგებს რეალურად რა და როგორ არის. ამიტომ შენ შეიძლება მოგწონდეს ან არ მოგწონდეს ადამიანი, მაგრამ როდესაც საუბარი არის კონკრეტული სპეციალიზაციის მქონე ადამიანებზე, რომელსაც აქვთ საექსპერტო გამოცდილება და ისინი ვალდებული არიან სასამართლოს წინაშე ისაუბრონ სიმართლე, იმიტომ რომ ტყუილი ინფორმაციის მიცემის შემთხვევაში მათ მიმართ გამოყენებული იქნება, ასე ვთქვათ, სისხლის სამართლის საქმე იქნება აღძრული. ამიტომ მოდი ეს შევაფასებდი ამ საკითხს. ასეთ საუბარს თუ კონკრეტული პიროვნება ბატონი მერაბი, მე არ ვიცნობ, თუ დაინტერესდება, შეუძლია დაესწროს სასამართლოს და მოისმინოს ის ფაქტები, რასაც ამ დარგის სპეციალისტები ოღონდ სასამართლოზე ამბობენ ფიცის ქვეშ. მე ვამბობ, რომ ფიცის ქვეშ ინფორმაციის მიცემა არის პრაქტიკულად რომ უტყუარი უნდა იყოს, იმიტომ რომ ერთი წუთი დავასრულებ. მე არ გიშულ, არ ერთი წუთი დავასრულებ. არა, დავასრულებ შეიძლება რა. ეს ადამიანები ფიცის ქვეშ აძლევენ ჩვენებას პრაქტიკულად და თუ ამ ჩვენებაში დადასტურდა რამე მათ მოიტყუეს, მათ მიმართ აღიძრება სისხლის სამართლის საქმე. ამიტომ მე ვენდობი ექიმებს, რომლებიც დებენ დასკვნას და შესაბამისად პიროვნული რაღაც უარყოფითი ან ცინიკური დამოკიდებულების მიუხედავად, ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ადამიანის სიცოცხლე, ჯანმრთელობა და უფლებები, ამ კუთხით უფლებები უნდა იყოს დაცული. მეორეს მხრივ ეს რაღაცა ესეთი დამოკიდებულება, რომ ეს ადამიანი კვდება და ეს შეუძლია თუ არ შეუძლია, მე მაინც ვისურვებდი, რომ ჩვენ არ ვართ დაზღვეულები იმისგან, რომ შეიძლება მე აღმოჩნდე იგივე სიტუაციაში ან თქვენ აღმოჩნდეთ. თქვენ ახსენეთ, რომ პატიმარი იყავით. მე 13 ჯერ ვიყავი დაკავებული ადმინისტრაციულ წესდა ორი მიმდინარე სისხლის სამართლებში. ორი მიმდინარე სისხლის სამართლებში რომელში ჩვენ ვიჭრით. არა, მე სუპი ერთი წამი. დავწადე ერთი წამი. არა, არ ვიცი ერთი წამი. როგორი სისტემის და რეჟიმის ქვეშ და არ რო ამბობ. უკაცავთ ახლა ხმა, ვერ მაჯობებ ხმაში ნახდათ რა. ხო და მაშინ დამაცადე და აუხსნე. არა, რო ამბობ, რო ახსენე. არა, ნუ შემოდიხარ ესეთ საუბარში. ცემდნენ ციხეში, ქუჩაში ცემდნენ. არა, ქუჩაში ცემდნენ. ქუჩაში ცემდა პოლიცია. პოლიცია ხო და პატიმრობაში მყოფი ნეკნი ჩამიმტრია ორჯერ. პატიმრობა ახსენე. პატიმრობის პირობებში. უკვირიცხა. დამჭირდი რაღაცა. ხო, დაკავებული ვიყავი 13 ჯერ ადმინისტრაციას ისეთი რაღაც ხარ ასე. ანუ, რა ისე უფლებას ამოს ეს ჩემი უფლება ჩემზე. არა, მომისმინე. რა თქმა უნდა, ერთხელ. ანუ ეს არა, მერა. ქუჩაში ცემდა პოლიცია. ციხეში უდარზე მიგა ეს თქვენ მიგა ბეს რო დისმენ კუდარზე არა მე თამაში ფასი არა ხო შედის სხვა რეჟიმი ხო რეჟიმი კი აქვს ქუჩაში მიყავდა და არავის ამგეუნები რა ქვია ქუჩაში მოვაცადოთ ერთ ბანს რა შეგული გაპატიმრებული მე რა მე რა მე რა მე რა გეუნები რომ მე ხო და მოითხო ვინ გადახედე დასკვნებს გადახედე დასკვნებს გამილა რომ დასკვნა გადახედე და ჩო არ მინდა გადახედე რომ დაასრულო დაასრულო მე რა ნუ დგავ რა რა შოუს და შოუს და დაასრულო
Ce-mi suze, metat picrop ce? Aba, rato aram, o bătură cu timp unde ajuns. E grașua și echit hebi. Echit și nevi cum oale, ar doar da iogi. Echit hebi, echit hebi. Iogi, mă mi se echit hebi. Genese. Me echit hebi. Ce razez? Torea de puncti și sule bari, tu ara ce nici le puteți să fie normalis. Garantia. Rato goni iar, torme de puncti, mai zame torme de puncti, dar schva ara. Ara, ara. Echit mai un scuna și sule. Vina pops meri, ar și sule. Da, rato ari tu meri. Ic hoțari. Anu, rato ar, mașina protestă. Ion torme. Când absenet, patimrova, dar regimul absenet. Cartul lui Otsu, mai este de pe rusul Izala, dar este torbe cu un șesul de zama, șeua strulă bine, ta uțilă. A Mihai Sakașul din Gava, da, este torbe cu un șesul de zama, s-a mărdut cicând, da, mă uchide, da, rot să am o Biblie, nu zic, da, da, ce nici șile, mă mau listus, este torbe cu un șesul de zama. Da, nu-i clar, am șmac za România, mașe rusetia, Europa, tu argina, mașe rusetia, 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 mașe rus
Ițchaven Khmelas, vistat Moscovshi samghrela chava, vist, vtkvat Rusetis Federatsiastan ragatsa gadaklindeba albat imitsaze da khelpasebs igeben, es adamiane bindebs akiraoeben, ikidan Moskovidan, ai ai ese politikosebis ormagi standardi, aris tola chvens kvepanas. Shemtis qo es miugebeli. Kho da tkveni pozitsiaba interesis. Salsakhat ari miugebeli. Ai am politikosebs ra kvia tkveni azrits. Salsakhat ari miugebeli da amaz mat unda gase pasuri. Chemtis miugebeli. Kho da ma interesats rogos rogos tavjdomarobis kandidati es ra pozitsia ka. Mai standardi, dar rotsam tkitsdeba aghnichnuli, es una gasajarovdes da gaetses pasukhi. Amaze ro, vtkad, ertse vilaparako da meoreze ara, es ari miugebeli. Mingeunebat magas ari laparako, amaze ma interesetki. Ormagi standardia is, rodesats ese tu khteba da amaze reagireba rogak, es ari ormagi standardi, es ert. Magram batoni merabis, es vtkad, ganchkuba tavidanvi ro, me sul ar ma interesebs eurosapcho, eurokavshiri, zustat es narrativi. Interpretatsia. Itsi, ra interpretatsia mag, logika, logika ari elementaruna. Imaze tu ar aketebs ganchadas. Europa, Eurosapcho rezoluția zuar. O, frate, mișa asta nu e vorba și mi-e Eurosapcho. Sai, dar voi, ați zis, Eurosapcho, ce era? Da, ce era? Ați zis, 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 Belgia, ho Belgia ze sau. Ki Belgia ze. Chuengan gasqaobi demokratiulat imartebas. Da rasgan mudi sab advokati avsachivrit. Da misha ik miekhedeba proces. Zis savadmqoposhi khdis. Zis khutvarstovis. Jamtelobis domare. Ai tken jamtelobis domareobidan gamundi. Jam khoda Georgi gekitkhel. Me migdoda sheze kitkhoda mishefia. Ai kitkhosis domareobi tu gainteresebs. Sadi
და დაესწარა პროცესი. თუ არ გაინტერესებს. არა, არა, მაშინ ვიჭორა. ტოროფერი გეკი. ერთს უჩუდა დავასრულე. აი ეს ის დიაგნოზი გვიხარი, მაშინ. ხო ჩახედული. დემენცია. ხო ჩახედული. დემენცია. დემენცია და ეგ დაწერა ეს? ეგ არის დასკვნა დემენცია? ერთ-ერთი და როგორ დედამისი უარს ამბობს ამაზე? ერთი ადამიანის ფასაოს. ჩამოყალიბდით რომელია? შეგიძლიათ. უნდა დავასრულო ხალხო გადაცემა ეს უჩუდა. დემენცია, შენ ამბობ ამას თუ დემენცია? არის ამის ნიშნები. დასკვნა საბოლოო. საბოლოო დასკვნა. არ არის ხო ეს ექსპერტმა უნდა თქოს ხო და რა ვერ თქო და რა ვერ თქვა და სასამართლო არ დამთავრებულა მომისმინე შე ხო იზახე სასამართლო არ დამთავრებულა მე ხო შენ ისი ყველაზე მეტი გეკითხე სასამართლო არ დამთავრებულა რა არის ხო და მე ვარ შევიყვანო დემენცია არა არა ალბათ არის ამის ნიშნები გუი აი მე მაინტერესებს ხო არის ამის ნიშნები თქო კიდე ასე თქვი კიდე ასევე არის ანორექსის საკითხი ადამიანი ვერ იღებს საკვებს და აქვს ჭარბი წონის კლება ერთი წამი და ეს არის უკვე დადასტურებული ყებასთან და ასე ვთქვათ კლება წონის კლებასთან დაკავშირებული უკვე ექსპერტის დონეზე არის დადასტურებული რაც შეიძლება შესაძლებლობა ფატალური შედეგი გამოიწვიოს ეს არ არის საკმარისი რომ ადამიანი ჩაითვალოს ძიმე ამ პაციენტს კი ბატონო არა ეგ იცოლა არამ საკმარისი ჩილთვის რატო შედის ექიმი ხარ იორგი ექიმი ხარ ხო და ექიმი რო არა ვარ იმიტომ კითხო მე ექიმ სუჯერებს ჩვეულები რომ რიგით ადამიანმა რას ნახა ხო და თქვენ არ აღგვიგებს რას ნახა რა შენ ჩამოთვალე ეს კაცი ფეხებს იქნებს ხელებს იქნებს სიგარეთს ეწევა ელექტრო ერთი წამი და შვილებს აკეთებს და რამდენი ადეკვატურია გიორგი ეს არ გინდა გასაგებია გასაგებია უნდა დავასრულოთ უნდა დავასრულოთ უნდა დავასრულოთ მე მოვიგონე გასაგებია მადლობა მადლობა მე რაც გიორგი ეს არის ერთი წამი მე გავაკეთე ის დავასრულე ხო ხო სამისლობა უნდა დავასრულო უნდა დავასრულო ფიშა სიცხული შენ რას ფიშა სიცხული პირად გიორგი ფიშა სიცხული უნდა დავასრულო ფიშა სიცხული უნდა შეურაცხმია მადლობა შეურაცხმია მადლობა სააკაშვილი არის ამ კონტექსტში აღშენებელი რომელმა შესაძლებლობა მოიცა მადლობა გეცხორა ნორმალურად მადლობა მადლობა თქვენ რომ იღეს გადაცემაში მონაწილეობა 20 დაბა შევხედით დახვამდეს ფიშა არის